ფსალმუნი დავითისი, კანონი მე-17. ნეტარ არიან მობიწონი გზასა, რომელნი ვლენან ჟიულსა ოფლისასა, ნეტარ არიან რომელი გამოიკვლევენ წამებათა მისთა, ყოვლითა გულითა გამოიძინენ იგინი რამე თუ არა მოქმედნი უშულოებისანი გზათა მისთა ვიდოდეს, შენ ამცემ ცნებათა შენთა დამარხვა და წართუმცა მართებულიყვნეს გზანი ჩემი დაცვა და სიმართლეთა შენთა, მაშინ არა მსხვენოდის რაჟამს ვხედვიდე მე ყოველთა მიმართ მცნებათა შენთა, აღიარო შენ სიწრფოებითა გულისათა რაჟამს ვისწავლე მე განკითხვანი სიმართლისა შენისანი, სიმართლე ნიშენი ვიმარხე, უნდა მაგდე მევიდე ფრიად რაითა მე წარიმართოს ჭაბუკმან გზაითვისი, არამედ იმარხნეს თუ სიტყვანი შენი, ყოვლითა გულითა ჩემითა გამოგიძიე შენ, ნუ განმაშორებ მე მცნებათაგან შენთა, გულსაშინა ჩემსა დავიფარენ სიტყვანი შენი, რათა არა შეგცოდო შენ, კურთხეულ ხარ შენ უფალო, მასწავე მე სიმართლენი შენი, ბაგითა ჩემითა მიუთხრენ ყოველნი სამართალნი პირისა შენისანი, გზასაწამებათა შენთასა გამსხრებოდე ვითარცა ყოველთა სიმდიდრითა, ცნებათა შენთა გულსა ვეტყოდე და განვიცადნე მე გზანი შენი, სიმართლეთა შენთასა ვიწურთიდე და არა დავივიწყო მე სიტყვა შენი, მომაგე მონასა შენსა ვსხონდე და დავიმარხნე სიტყვანი შენი, განენათნელ თვალნი ჩემი და განვიცადნე საკვირველებანი ჯულისა შენისანი, მწირვარი მე ქვეყანასაზე და ნუ დაფარავ ჩემგან ცნებათა შენთა, სურველი ქნა სული ჩემი გულის თქმა და სამართალთა შენთა ყოველ საჟამსა, შერისხენ შენ ამ პარტავანთა წეულ არიან რომელთა გარდა აქციეს მცნებათაგან შენთა, მოსპე ჩემ განყვედრებაი და შეურაცხებაი, რამე თუ წამებანი შენი გამოვიძიენ და რამე თუ დასხდენს მთავარნი ჩემთვის ძვირსა იტყოდეს, ხოლო მონა შენი ზრახვი და სიმართლეთა შენთა, რამე თუ წამებანი შენი წურთ არიან ჩემდა და ზრახვა ჩემდა არიან სიმართლენი შენი, მიახლა სული ჩემი მიწასა, მაცხონე მე სიტყვისაებ შენისა, გზანი ჩემი გითხრენ შენ და ისმინე ჩემი მასწავე მე სიმართლენი შენი, გზაი სიმართლეთა შენთა გულისხმა მიყავმე და ვიტყოდე მე საკვირველებათა შენთა, მიერულა სულსა ჩემსა მოწყინებითა, დამამტკიცე მე სიტყვითა შენითა, გზაი სიცრუვისაი განმაშორენ ჩემგან და ჟულითა შენითა შემიწყალე მე, გზაი ჭეშმარიტებისაი სათნო ვიყავ და სიმართლენი შენი მიარა დავივიწყენ, შევეყავ წამებათა შენთა უფალო, ნუ მარცხვენ მე, გზასამცნებათა შენთასა ვრბიოდე, რაჟამს განარცე გული ჩემი, სჯულიერ მყავ მე უფალო გზასა სამართალთა შენთასა და გამოვიძიო იგი მარადის, გულისხმა მიყავ მე და გამოვიძიო ჯული შენი და დავიმარხო იგი ყოვლითა გულითა ჩემითა, მიძღოდე მე ალაგსა მცნებათა შენთასა, რამე თუ იგი მთნდა მე, მოდრიკე გული ჩემი წამებათა შენთა და ნუ ანგარებასა, მოაქციენ თვალნი ჩემი რაითა არა იხილონ ამოებაი და გზასა შენსა მაცხონე მე, დაამტკიცე მონისა შენისა თანა სიტყვაი შენი რაითა მეშინოდის მე შენგან, მოსპე ჩემგან ყვედრება იგი რომელსაცა ვეჭუმე მე, რამე თუ სამართალნი შენი ტკბილარიან, ესე რა გულმა მithქვა მცნებათა შენთა, სიმართლითა შენითა მაცხონე მე და მოვედინ ჩემზე და წყალობაი შენი უფალო და მაცხოვრებაი შენი სიტყვისაებ შენისა და მიუგო მაყვედრებელთა ჩემთა სიტყვა რამე თუ მე სიტყვასა შენსავესავ და ნუ განმაშორე პირსა ჩემსა სიტყვასა ჭეშმარიტებისასა სრულიად, რამე თუ მე სამართალთა შენთავესავ და დავიცვას ჯული შენი მარადის უკუნისამდე და უკუნითი უკუნისამდე და ვიდოდე მე ფართოსა რამე თუ მცნებანი შენი გამოვიძიენ და ვიტყოდე მე წამებათა შენთა წინაშე მეფეთასა და არა მსხვენა და ვიწურთით მცნებათა შენთა რომელნიცა შევიყვარენ ფრიად და აღვიპრენ ხელნი ჩემი მცნებათა შენთა მიმართ რომელნიცა შევიყვარენ და ვზრახევდე სიმართლეთა შენთა, მომახსენე სიტყვა შენი მონასა შენსა რომლისა მოსავ მყავმე, ამან ნუ გეშინის მცამე სიმდაბლესა შინა ჩემსა, რამე თუ სიტყვა მან შემან მაცხოვნა მე, ამ პარტავანი უჯულოებდეს ფრიად, ხოლო მე ჯულისა შენისაგან არა გადავაქციე, მოიხსენე სამართალნი შენი საუკუნიდან უფალო და ნუ გეშინის მეცამე, ურვა მან შემიპყრა მე ცოდვილთამა რომელთა დაუტევეს ჯული შენი, საგალობელი იყვნას ჩემ და სამართალნი ადგილსა მას მწირობისა ჩემისასა, მოვიხსენე ღამე სახელი შენი უფალო და დავიცევს ჯული შენი, ესე მეყო მე რამე თუ სამართალნი შენი გამოვიძიენ მე, ნაწილი ჩემი ხარი შენ უფალოს თქუ რაითა ვიმარხოს ჯული შენი, ვლოცევთ პირსა შენსა ყოველთა გულითა ჩემითა შემიწყალე მე სიტყვისაებ შენისა, განვიწრახევთ გზათა შენთა და მოვაქციენ ფერხნი ჩემი წამებათა შენთა, განვემზადე და არა შევწუწუნდი, რამე თუ ვიმარხე მე მცნებანი შენი, საბელნი ცოდვილთანი მომეხვინეს მე და ჯული შენი მიარა დავივიწყე, შუაღა მე ავს გიახსარება შენ და განკითხვათათვის სიმართლისა შენისათა, შევეყავ მე ყოველთა მოშიშთა შენთა და რომელთა დაიცვნია მცნებანი შენი, წყალობითა შენითა უფალო სავსეას ქვეყანაი, სიმართლენი შენი მასწავენ მე, სიტკბოებაი ყავ მონისა შენისა თანაუფალო სიტყვისაებ შენისა, სიტკბოებაი და სწავლულებაი და მეცნიერებაი მასწავე მე რამე თუ მცნებანი შენ იმწმენეს მე, პირველ დამდაბლებად ჩემდამდე მე ვცოდე, ამისთვის სიტყვანი შენი ვიმარხე, ტკბილხა შენ უფალო და სიტკბოებითა შენითა მასწავე მე სიმართლენი შენი, გამრავლდა ჩემზე და სიცრუე ამ პარტავანთაი, ხოლო მე ყოვლითა გულითა ჩემითა გამოვიძინე მცნებანი შენი, შეიყო ვითარცას ძეგული მათი, ხოლო მე ჯულსა შენსა ვიტყოდე, კეთილას ჩემ და რამე თუ დამამდაბლე მე, რათა ვისწავლე მე სიმართლენი შენი, კეთილას ჩემ და ჯული პირისა შენისაი, უფროის ათასეულისა, ოქროისა და ვეცხლისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, აწნამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ხელთა შენთა შემქნეს მე და დამბადეს მე, გულისხმა მიყავ მე და ვისწავლე მე მცნებანი შენი, მოშიშნი შენი მხედვიდან მე და იხარებენ რამე თუ მე სიტყვათა შენ თავისავ, გულისხმა ვყავ უფალო რამე თუ სიმართლით არიან განკითხვანი შენი და ჭეშმარიტად დამამდაბლე მე, იყავ წყალობაი შენი ნუგეშინის მცემელ ჩემ და სიტყვისაებ მონისა შენისა, მოვედინ ჩემზე და მოწყალებანი შენი და ვსხონდე, რამე თუ ჟული შენი არც ზრახვა ჩემ და რცხონოდენ ამ პარტავანთა რამე თუ სიცრუე თუ ჟულოედეს ჩემ დამომართ, ხოლო მე გულსა ვეტყოდი მცნებათა შენთა, მომაქციეთ მე მოშიშთა შენთა და რომელთა იცნიან წამებანი შენი, იყავ გული ჩემი უბიწო სამართალთა შინა შენთა, რათა არა მსხვენეს მე, მოაკლდების მაცხოვარებისა შენისა მიმართ სულსა ჩემსა, რამე თუ მე სიტყვათა შენთავესავ, მოაკლდეს თვალნი ჩემი სიტყვათა მიმართ შენთა, მეტყვიედ რა ოდეს მე ნუგეშინის მცემე, რამე თუ ვიქმენი ვითარცა თხიერინებ ხვასა, ხოლო სიმართლენი შენი მე არა დავივიწყენ, რაოდენმე არიან დღენი მონისა შენისანი, ან ოდეს მე ხო საჯელი ჩემი მდევართა ჩემთაგან, მითხრეს მე ვჯულოთა ზრახვაი, არამედ არა იყო ვითარ ჯული შენი უფალო, ყოველი მცნებანი შენი ჭეშმარიტებით არიან, ნუ სამართლოდ მდევნიდეს შემეწიე მე, წუთღა წარწმედდეს მე ქვეყანასა ზედა, ხოლო მე არა დაუტევე მცნებანი შენი, წყალობითა შენითა მაცხოვნე და დავიმარხნე წამებანი პირისა შენისანი, უკუნისამდე უფალო სიტყვაი შენი დაადგრებით სათაშინა, ნათესავითი ნათესავად მდა ჭეშმარიტებაი შენი, დააფუძნე ქვეყანაი და ჰგიეს, ბზანებასა შენსა ელის დღე, რამე თუ ყოველ თურთ გმონებ შენ, არა თუმცა ჯული შენი ზრახვა იყო ჩემ და მაშინვე სამემცა წარწყნის სიმდაბლესა შინა ჩემსა, უკუნისამდე არე დავივიწყნე მე სიმართლენი შენი, რამე თუ ამაშინა მაცხონე მე, შენი ვარ მაცხონე მე, რამე თუ სიმართლენი შენი გამოვიძიენ მე, მელოდეს მე ცოდუნი წარწყმედად, რამე თუ წამებანი შენი გულისხმავდნენ, ყოვლისა დასასრულისა ვიხელე ოხჭანი, ფართო არს მცნებაი შენი ფრიად, რაბამად შევიყვარეს ჯული შენი უფალო, ყოველსა დღესა წურთ არ ჩემ და უფროის მტერთა ჩემთასა მეცნიერ მყავ მე მცნებათა შენთა, რამე თუ უკუნისამდე ჩემნი არიან, უფროის ყოველთა მასწავლელთა ჩემთასა გულისხმა ვყავ, რამე თუ წამებანი შენი წურთ არიან ჩემ და უფროის მოხუცებულთასა გულისხმა ვყავ, რამე თუ მცნებანი შენი გამოვიძიენ, ყოვლისგან გზისა უკეთურისა დავაყენენ ფერხნი ჩემნი, რაითა ვიმარხნე მე სიტყვანი შენი. სამართალთა შენთაგან არა გარდავაქციე, რამე თუ შენს ჯულიერ მყავ მე, რაბამად კბილარიან სასასა ჩემსა სიტყვანი შენი უფროის თაფლისა პირისა ჩემსა, მცნებათა შენთაგან გულისხმა ვყავ, ამისთვის მოვიძულე ყოველი გზაი სიცრუისაი, სანთელარს ფეხთა ჩემთა ჯული შენი და ნათელ ალაგთა ჩემთა, ვფუცე და დავამტკიცე, რაითა დავიცნე მე განკითხვანი სიმართლისა შენისანი, დამდაბლდი ფრიად უფალო, მაცხონე მე სიტყვისაებ შენისა, ნებსითი პირისა ჩემისა ისათნო იყავ უფალო და სიმართლენი შენი მასწავე მე, სული ჩემი ხელთა შენთა შინაარს მარადის და ჯული შენი მე არა დავივიწყე, დამიწყეს მე ცოდულთა მახე და მცნებათა შენთაგან მე არა შევსცეთ, დავიმკვიდრენ წამებანი შენი უკუნისამდე, რამე თუ სიხარულ არიან გულსა ჩემსა, მოუდრიკეგული ჩემი ყოფა და სამართალთა შენთა უკუნისამდე მერმისა მისთვის მოსაგებელისა, უჯულონი მოვიძულენ, ხოლო ჯული შენი შევიყვარე, შემწა და ხელის ამპყრობელი ჩემი ხარი შენ, მე სიტყვათა შენ თავესავ, მისდერკით ჩემგან უკეთურნო და გამოვიძინე მცნებანი ღმრთისა ჩემისანი, შემეწიე მე სიტყვისაებ შენისა და მაცხონებე და ნუ მარცხვენ მე სასოებისაგან ჩემისა, შემეწიე მე და ვცხონდე და ვიწურთიდე სიმართლეთა შენთა ყოველსა ჟამსა, შეურაცხყვენ ყოველნი რომელნი გამდგეს სამართალთაგან შენთა, რამე თუ სიცრუით იყვნეს რახვანი მათნი. გარდამავალად შევრაცხენ ყოველნი ცოდვილნი ქვეყანისანი, ამისთვის შევიყვარენ წამებანი შენი, გამსჭვალენ შიშითა შენითა ხორცნი ჩემი რამე თუ სასჯელთა შენთაგან შემეშინა, ვყავ განკითხვაი და სიმართლე ნუ მიმცემე მავნებელთა ჩემთა, შემიწყნარე მონა შენი კეთილსა შინა და ნუცილსა შემწამებენ მე ამპარტავანი, მოაგრა თვალთა ჩემთა მათ ცხოვრებისა მიმართ შენისა და სიტყვათა მათ სიმართლისა შენისათა, ყავ მონისა შენისა თანაწყალობისა ეფ შენისა და სიმართლენი შენი მასწავენ მე, მონაი შენი ვარი მე, მეცნიერ მყავ მე, გულისმაყვნე წამებანი შენი, ჟამიარს მსახურება თუ უფლისა რამე თუ განაქარვეს ჯული შენი, ამისთვის შევიყვარე მცნებანი შენი უფროის ოქროსა და ანთრაკისა, ამისთვის ყოველთა მიმართ ცნებათა შენთა წარუმართე და ყოველი გზა ის სიცურვისა მოვიძულე, საკვირველ არიან წამებანი შენი, ამისთვის გამოიძინა ესენი სულმან ჩემან, განცხადება ის სიტყვათა მათ შენთა განანათლებს და გონიერ ყოფს ჩვილთა, პირი ჩემი აღვაღე და მოვიღე სული, რამე თუ მცნებათა შენთა მსუროდა. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის დაუკუნითი ოკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, აც და მარადის დაუკუნითი ოკუნისამდე ამინ. მოიხილე ჩემს და შემიწყალე მე სამართალთათვის მოყვარეთა სახელისა შენისათა, სვლანი ჩემი წარმართენ სიტყვათა შენთა და ნუ მეუფლები მე ყოველი უჯულოებაი, მიხსენ მე ცილის წამებისაგან კაცთა ისა და დავიცუნე მე მცნებანი შენი, გამოაჩინე პირი შენი მონისა შენისა ზედა და მასწავე მე სიმართლენი შენი, ნაკადოვნი წყალთანი გარდა მოდიოდეს თვალთა ჩემთა რამე თუ არა დავიცევს ჯული შენი, მართალ ხარ შენ უფალო და წრფელ არიან განკითხვანი შენი, ამცენ სიმართლე წამებათა შენთაი და ჭეშმარიტ არს ფრიად, გამკაფა მე შურმან შემა რამე თუ დაივიწყე სიტყვაი შენი მტერთა ჩემთა, გამოხურებულ არ სიტყვაი შენი ფრია და მონამანცა შენმან შეიყვარა იგი, ყრმა ვარი მე და შეურაც, ხოლო სიმართლენი შენი მე არა დავივიწყენ, სიმართლე შენი სიმართლეას უკუნისამდე და ჯული შენი ჭეშმარიტ, ჭირთა და ღვაწლთან პოვეს მე და მცნებანი შენი ზრახვა იყვნეს ჩემ და სიმართლით არიან განკითხვანი შენი უკუნისამდე გულისხმა მიყავდა ვსხონდე, ღაღადო ყავ ყოვლითა გულითა ჩემითა, ისმინე ჩემი უფალო და სიმართლენი შენი მოვიძინე, ხმა ვყავ შენ და მიმიხსენ და დავიცუნე წამებანი შენი, აღვიმსთვე უჟამოსა და ხმა ვყავ რამე თუ მე სიტყვათა შენთა ვესავ, აღიმსთვეს თვალთა ჩემთა განთია და ზრახვათ სიტყვათა მათ შენთა, ხმისა ჩემისა ისმინე უფალო წყალობითა შენითა და სიმართლითა შენითა მაცხოვნე მე, მიახლნეს მდევარნი ჩემნი უჯულოებასა, ხოლო ჯულსა შენსა განეშორნეს, ახლოს ხარ შენ უფალო და ყოველნი გზანი შენი ჭეშმარიტებით არიან, დასაბამით განცან წამებათაგან შენთა, რამე თუ უკუნისამდე დააფუძნენ შენ იგინი. იხილეს სიმდაბლე ჩემი და მიხსენ მე, რამე თუ ჯული შენი მე არა დავივიწყე, საჯეს ჯაი ჩემი და მიხსენ მე და სიტყვითა შენითა მაცხოვნე მე, შორს არ ცოდვილთაგან ცხოვრებაი რამე თუ სამართალნი შენი არა გამოიძინეს, წყალობანი შენი მრავალ არიან უფალო, სამართლითა შენითა მაცხოვნე მე, მრავალ არიან მდევარნი ჩემი და მაჭირებელნი ჩემი და წამებათა შენთაგან არა გარდავაქციე, ვიხილე ნუ გულისხმონი და დავდნებოდე რამე თუ სიტყვანი შენი არა დაიმარხნეს, იხილე რამე თუ მცნებანი შენი შევიყვარენ, უფალო წყალობითა შენითა მაცხოვნე მე, დასაბამი სიტყვათა მათ შენთა ჭეშმარიტებას და უკუნისამდე ყოველნი განკითხვანი სიმართლისა შენისანი, მთავარნი მდევნიდეს მე ცუდად და სიტყვათა შენთაგან შეეშინა გულსა ჩემსა, ვიხარებდე მე სიტყვათა შენთაზე და ვითარცა ვინ ჰპოვის ტყვე დიდ ძალი, ცოდვაი მოვიძულე და მოვიძაგე, ხოლო ჯული შენი შევიყვარე, შვიდ გზის დღესა შინა გაქებდე შენ განკითხვათათვის სიმართლისა შენისათა, მშვიდობაი მრავალ არს მათთანა რომელთა უყვარს ჯული შენი და არა არს მათთანა საცდურ, ველოდე მე მაცხოვარებასა შენ საუფალო და მცნებანი შენი შევიყვარენ, დაიცვნა სულმან ჩემან წამებანი შენი და შეიყვარა იგინი ფრიად, დავიმარხე მცნებანი შენი და წამებანი შენი რამე თუ ყოველნი გზანი ჩემი წინაშე შენს არიან უფალო, მიახლენ ლოცვაი ჩემი წინაშე შენ საუფალო და სიტყვითა შენთა გულისხმა მიყავ მე, შევედინ შენ წინაშე ვედრებაი ჩემი უფალო და სიტყვითა შენითა მიხსენ მე, აღმოსთქვან ბაგეთა ჩემთა გალობაი შენი რაჟამს მასწავლე მე სიმართლენი შენი, თქუნეს ენა მანცა ჩემან სიტყვანი შენი რამე თუ ყოველნი მცნებანი შენი სიმართლით არიან, იყავն ხელი შენი მაცხოვრად ჩემ და რამე თუ მცნებანი შენი აღვირჩიენ, მსურო და მაცხოვარებაი შენი უფალო და ჯული შენი არც ზრახვა ჩემ და სხონდე სული ჩემი და გაქებდე შენ და სამართალნი შენი შემეწინენ მე, შევცეთი მე ვითარცა ცხოვარი წმედული, მოიძიე მო ნაიშენი რამე თუ მცნებანი შენი მიარა დავივიწყე. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის დაუკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, აც და მარადის დაუკუნითი უკუნისამდე ამინ.